მოგესალმებით. მე ვარ ლიზი მარშალია და ვიმყოფები 51 საჯარო სკოლასთან. რათა თქვენ გამოგზაუროთ ჩემ სკოლაში. მაშინ გამოვიყენოთ კამერა. სამი. როგორც გითხარით, 51 საჯარო სკოლაში უნდა გამოგზაუროთ. მოდით ახლა ჩემი კლასის დამოუკიდებლად გავესაუბროთ. რა ხდება კლასში? გამოვიყენოთ კამერა. რამდენი ჩიტილი დაურგავს ნიკას პაპას თითოეულ რიგში და რამდენი დარჩა? შეუძლია რომ აბა ნიკას პაპას ქონდა 139 ცალი ჩიტი. მე გითხვი, არ არის პრობლემა. ინტერნეტ ტელევიზია ინკოგნიტო და მისი უნიჭიერესი ჟურნალისტები ყველა საუკეთესო პედაგოგს გაგაცნობთ. რადგან ვფიქრობთ, რომ პედაგოგია სწორედ ის, ვინც მომავალ ექიმს, ინჟინერს, მეცნიერს, პოლიტიკოს, ხელოვანს და საერთოდ მომავალს ქმნის, მათ მეტი მოფერება სჭირდებათ. მოდით დავუწყოთ ჩემი ინტერვიუ. კაცი, სამართლიანი, დამცნობი. როგორია ჩვენი მაკამასწავლებელი? ესე იგი, კაცი, სამართლიანი, დამცნობი. კაცი ნაკლებად, მაგრამ სამართლიანი და დამცნობი ნამდვილად ვარ და ამაში ჩემი მოსწავლეებიც დაგეწმებიან. შეგვიძლია ვკითხო იმათ. ხო? აბა, ბავშვებო, ვარ სამართლიანი? დიახ. კაცი რამდენად ვარ? დამცნობი? დიახ. აი, რას ვაკეთებ ამისთვის, მე ამ ყველაფრისთვის? მას არასოდეს არ ვიტყოდით. არასოდეს არ ვიტყვი. კიდე რა არის ამისთვის დაიწყეთ? თქვენგან დამადასტურებელი. ბატონო, თქვენ უსაფრთხოებას ვიცო პირველ რიგში, ნამდვილად. გეთანხმები, ვიკო. სამართლიანი რამდენად ვარ? აბა თუ შეგიძლიათ ახლა ჩვენ არასდროს ვხვდით. ჩვენ ადამიანები ვართ და ერთმანეთს ვაგებინებთ ენით. თქვენ დიდები ხართ უკვე და ჩვენ გვესმის ერთმანეთის. ხო სწორს ვამბობ? დიახ. რამდენი წელია რაც ამ სკოლაში ასწავლი და გაქვთ თუ არა თქვენ ძველ მოსწავლეებთან კონტაქტი? ამ სკოლაში ვასწავლით 16 წელია და ძველ მოსწავლეებთან არაჩვეულებრივი ურთიერთობა. თითქმის ყოველდღე. ისინი ყოველდღე ხვდებიან, სიყვარულით, სითბოთის სავსეები, მეპატიჟებიან თავიანთ დაბადების დღეებზე, თუ აქვთ გამოფენები, კონცერტები, დადიან არაჩვეულებრივ წრეებზე, სადაც ყოველთვის მე ვცდილობ არ დავაგვიანო, მივიდე და ისინი გავაკონტროლო. ძალიან კარგი ბავშვები არიან და მე მათგან უდიდეს სითბოს ვგზნობ და იმედია იგივეს ვიგრძნობ თქვენგანაც. მე მინდა მაკამასწავლებლებს გადავხადო მადლობას და ბავშვებსაც და აქ დავსრულოთ ჩემი სიუჟეტი და დაგემშვიდობოთ. მე ინტერნეტ ტელევიზიის ჟურნალისტი ლიზი მარშალია, მუშაობდი 51 საჯარო სკოლიდან. იზი წარმატება მინდა გისურვე, შენი პირველი ნაბიჯებია ტელევიზიაში, მინდა იყო წარმატებული ჟურნალისტი, როგორც მე ვარ სამართლიანი მასწავლებელი, ასეთ სამართლიან ჟურნალისტობას გისურვებ შენი ცხოვრების მანძილზე. წარმატებები ბავშვებს, დიდი მადლობა კარგი ქცევისთვის, ყოჩაღობისთვის და ყველაფრისთვის. აბა ნახვამდის. ჟურნალისტი ლიზი მარშალია და მე ოპერატორი ნინი ბეჭორი მუშაობთ თქვენთვის. კიდე დაგიმზადოთ უცხო და ორიგინალური რეკლამა. მაშინ შემოდით incognito tv.gr. მოგწერეთ ან დაგვირეკეთ. 574 50 00 94. თქვენ მიიღებთ სწორედ იმ შედეგს, რასაც ელით. ნუ დაგვიანებ, დაგვიკავშირდით.